გაერთიანებული ოპოზიციის ბათუმის მერობის კანდიდატმა არჩევანი გააკეთა. გიორგი კერთაძის განცხადებით დღევანდელი არჩევნები განსაზღვრავს, როგორ ქვეყანაში ვიცხოვრებთ. მან ხმა ბათუმში 55 უბანზე მისცა და მოქალაქეებს კენჭისყრაზე მისვლისკენ მოუწოდა. კერთაძემ პირველ ტურში ქართული ოცნების მერობის კანდიდატს არჩილ ჩიქოვანს 647 ხმით მოუგო. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ დღეს აქტივობა იყოს მაღალი. მე მიმაჩნია, რომ არის უმნიშვნელოვანესი არჩევნები. ეს არჩევნები არ არის მხოლოდ თვითმართველობის არჩევნები, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია, რომელმაც უნდა გადაწყვიტოს საერთოდ როგორ ვიცხოვრებთ ჩვენ ამ ქვეყანაში. ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ ყველას. მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა უნდა გქონდეს დღეს მაღალი და რა ვიცი, უნდა მივიდეთ, ვფიქრობ არჩევნებზე.